გამოძიება შესაძლოა ვანო მერაბიშვილის ადვოკატით დაინტერესდეს გურჯაანის ყოფილგამგებელ გიორგი ჩივიაშვილს რაიონის მცხოვრებლები მიწისქვეშა მილების უკანონოდ გასხვისებაში სდებენ ბრალს. საქმე ეხება 2009 წელს ჩატარებულ ტენდერს. გურჯაანის მოქმედი გამგებელი პროკურატურას მილების გაყიდვის ფაქტის შესწავლისკენ მოუწოდებს. ჩივიაშვილთან ერთად სავარაუდოდ კახეთის მაშინდელი გუბერნატორი გიორგი ღვინიაშვილიც დაიკითხება. გურჯაანის რაიონის სოფელ კარდენახის მცხოვრებლებს სარწყავი წყლის გარეშე დარჩენა ემუქრებათ. თურქული კომპანია დიზდარ 2009. 2009 წელს მოგებული ტენდერის თანახმად გურჯაანის რაიონის სოფელ კარდენახში მიწისქვეშ განთავსებული ლითონის მილების ამოღებას გეგმავს. კარდენახში სარწყავი წყალი არ არის, ამიტომ კარდენახელები ამ მილებში წვიმის წყალს მთელი წლის განმავლობაში აგროვებენ და ზაფხულში სარწყავად იყენებენ. მოსახლეობა მილების გაყიდვის გადაწყვეტილებას აპროტესტებს და გურჯაანის მაშინდელ გამგებელს გიორგი ჩივიაშვილს, ასევე ყოფილ გუბერნატორს გიორგი ღვინიაშვილს გლეხების წინააღმდეგ მიღებულ გადაწყვეტილებაში ადანაშაულებს. ეს ტრუბა რო არ იყოს, ამ ტრუბაში წყალი არ ქონდა ჩვენ, ვერაფერს ვერ მოვიყვანთ. შიმშილი დავიხოცებული ჩვენ. აი ეს არის ჩვენი საარსებო წყარო. გაყიდული ყოფილა ვინმე გამგებელი ჩივიაშვილი და გუბერნატორი ღვინიაშვილისგან. წარმოდგენა არ ჰქონდა ჩვენ ამისი არაფერი. გავიკეთ ტელევიზიიდან. აი მას არავითარ შემთხვევაში არ მოხდება ამისი გაყიდვა და ამისი ამოღება. არავითარ შემთხვევაში არ, იმიტომ რომ ეს არის სოფლის საზრდო. როგორც სოფლის მცხოვრებლები ამბობენ, თუ სარწყავი წყლის გარეშე დარჩებიან, ეს იმას ნიშნავს, რომ მოსავალიც არ ექნებათ, რაც მათ საარსებო წყაროს წაართმევს. გაყიდვის მაგირად ამ დალოცულებ ამათ ამდგარ იყვნენ და ეღედგინათ ისე როგორც იყო ის რა ქვიან ის წყალსაკაჭი და ჩვენც აღარ ვიწვალებთ ეგრე წვიმის წყალ ვაქუჩეთ მეორე ვდგევართ და ვწყამთამ რო რაღაცა მოიყვანოთ და ლუკმა პურივიშოვნოთ და დღენანდა ეხლა უნდა მოიღონ კაცო. 4 წლის მანძილზე მილების ამოღების სამუშაოები თურქულმა კომპანიამ გურჯაანის 9 სოფელში უპრობლემოდ განახორციელა. 4 სოფელში, მათ შორის კარდენახში ადგილობრივებმა უცხოურ კომპანიას წინააღმდეგობა გაუწიეს. დიზდარ 2009 1200 ტონა მიწისქვეშა მილების ამოღების უფლება 260000 ლარად გურჯაანის რაიონის 13 სოფელში შეიძინა. ვინ იყო დაინტერესებული, რომ ეკონომიკის სამინისტროს გადმოეცა ეს მილები რაიონისთვის და მერე სასაბოთ მომხდარი ყვამილების რეალიზაცია, ეგ ეხა ჩემი პრეროგატივა არ არის. შესაბამის ორგანოებს მიმართავ, რომ რამდენად აუცილებლად მიმართავ, რომ შეისწავლონ საკითხი, რამდენად კანონის ფარგლებში მოხდა აღნიშნული მილების გადმოცემა და მერე გაყიდვა. გურჯაანის საკრებულოში კარდენახის მაჟორიტარი მიიჩნევს, რომ თურქული კომპანია საკუთრებას კანონიერად ითხოვს. კომპანიას ზიანი გიორგი ჩივიაშვილმა და გიორგი ღვინიაშვილმა პირადი სახსრებიდან უნდა აუნაზღაუროს. 20-30 ადგილია, სადაც ისეი ხდება ამ წყლის მიღება. სარწყავადაც იყენებენ. ვენახების საწავლად საჭირო წყლის, რა თქმა უნდა, მარაგი აქვს. და რაც მთავარია, ჩვენ ხალხს აქ იმის განცდა, რომ ესე იგი დიდი გვალვების შემთხვევაში ვენახი შეიძლება მორწყან. თურქულ კომპანიაში ამბობენ, რომ გამგეობასთან მოლაპარაკებებს გეგმავენ, რათა გლეხები არ დაზარალდნენ. ჩვენ ხმარობთ ამბობენ და ზუსტად ვერაფერი ვერ გეტყვით. არის ნაცილი-ნაცილი ადგილები ისეთი, რომ იქიდან ვერ გამოვიდეთ რა. რა ვიცი, გამგეობასთან გავდივართ, რომ ხალხს ზარალი არ ვანახოთ, ნორმალურად გევიაროთ, გამევიდეთ ყველანაირი წესში რა. გიორგი ღვინიაშვილმა კომენტარის გაკეთებაზე უარი განაცხადა. გიორგი ჩივიაშვილი კი ბრალდებებთან დაკავშირებით განმარტების გაკეთებას ხვალ გეგმავს.